რა სასიკეთო ცვლილებები გექნებათ პროგრამა დეტოქსის გავლის შემდეგ? ნახე, მოგეხსენებათ, ჩვენ ამ კვირიდან უკვე დავიწყეთ ეს მარათონი და ადამიანები გვიერთდებიან სხვადასხვა ქვეყნიდან. პროგრამა მინიმუმი მეტი ენერგია, უკეთესი გუნება განწყობილება, უკეთესი ძილი. ნუ ახლა ვისაც დავუშვათ კანზე ან სასუნთ გზებში სხვადასხვა პრობლემები აქვს, მათ შორის ალერგიების, იცოდეთ რომ ეს ინტოქსიკაციის მესამე ეტაპი და შესაბამისად ამ პროგრამის გავლით ეს პრობლემები უკან დაიხევს. ძალიან ბევრს უთქვამს ხოლმე, ხო, აი მაგალითად სარეზერვე ჯირკვლებში რო ქონიათ კისტები, აი დაპატარავდა და გაიწოვა დროთა განმავლობაში, აი ამ წმენდებით, ძალსახსოვან სისტემაზეც კი იქაც ხო მიდის ხოლმე მერე ტოქსინები, შლაკები, აი დეტოქსის მერე როგორ დამიბრუნდა ჯვალსახსოვან სისტემაში ელასტიურობა. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ვისაც გიყვართ საკუთარ თავზე ზრუნვა, გინდათ ამ პროგრამის გავლა და რაც მთავარია მარათონთან ერთად, შემეხმიანეთ, დაგეხმარებით გახდეთ მარათონის.